აი, კარგა ჩედის ფეხში, აბა ვნახოთ, მიაწვა, ზონის გარეთ გაიყვანა. კარგია, ესე ჩვენიერია, პერიოდის მიწურს გაათანაბრაკირა და წინ გავიდა უკვე. რადგან ბოლო ქულის წალობით უპირატესობა აქვს ქართულ სპორტსმენს. გუნდეს? რა, რა. წუთა 43-ია, 7-ია დარჩენილი, იქამდე რომ ქულა ავიღოთ. აი, შესლის სტელობა ქონდა. სტელობა, ისე მარჯი. ძალიან კარგი, 2-1. 2-1. ჩვენი რა თიცას თავს ზურა 10 წამის ჩება შეხვედრის დასრულებამდე 10 წამი ევროპის ჩემპიონატ ჩემპიონობამდე 4 3 2 1 არის არის ოჩა ოჩა ზურა გენაცვალე ყვარლელი ზურა ბიაგობიშვილი არის ევროპის ჩემპიონი